Vasil Uljanishvili, eskide verti kartveli gmiria, 21 წლის პირველი კლასის რიგითი ავღანეთში გუშინ გარდაიცვალა. Თავდაცვის სამინისტროსა და ყველა სამხედრო ბაზაზე დროშები კიდევ ერთხელ დაუშვეს. Ოჯახს სამძიმარი გამოუცხადა მინისტრმა თინახი და შელმა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში. Იანკელის განკარგულებით დაუშვეს ამერიკის შეერთებული შტატების დროშაც. Uljanishvilis ხსოვნას წუთიერი დუმილით პატევი მიაგო მინისტრთა კაბინეტმა. Პრემიერ-მინისტრი ირაკლი ხარიბაშვილის განცხადებით ოჯახი სახელმწიფო კომპენსაციის სახით 100.000 ლარს მიიღებს. Გარდაცვლილის ოჯახს უსამძიმრებს 20-30-ით. Ყველაზე ცხელ წერტილში ქართველი სამხედროების ავღანურ დღეებს კილი კალელიშვილი გიჩვენებთ. Cartoli ragbistebis mkhardasaceri klipis gadageba pirveli klasis rigitma Vasil Uljanishvilma Afganetshi daizgo, tumtsa dasruleba ver shezlo. Misi survili ISAF-is misiashi mqopma kartvelma jariskatsebma sheasrules da ragbistebs mkhardacera gamoutsxades. Vasil Uljanishvili mtkitse mkhardaceris misiis shesrulebis dros tsukhel daiguba. Chven bichema misi bolo survili gvinda ro aghvasrulot. Man patrulis siro gadioda tkoa ro aik daudget bichebi tanamebzolebi da chveni ragbis sakartvelos nakrebis mkhardasacerat gaveketebina erti patara video rgoli. Khalpasulis mesame utseuli ვასრულებდით ქვეით პატრულს. Როდესაც ბრუნდებოდით საპატრულო ბაზაზე, ამ დროს მოგვიწყეს ჩასაფრება, გაიხსნა მოწინააღმდეგის მხრიდან ცეცხლი. Პატრულირების დროს კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცი, სერჟანტი პაატა როსტობაია დაიჭრა. Ის მკურნალობას ბაგრამის საავიაციო ბაზაზე არსებულ სამხედრო ჰოსპიტალში გადის. Მოთავსებული არის ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში, მას ჩაუტარდა პირველი ქირურგიული ოპერაცია, ამჟამად იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, ექიმის სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ. Ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში ISAF-ის მისიაში 2004 წლიდან მსახურობენ. Სამშობლოში მშვიდობით დაბრუნებულები კი იქ ყოფნის პერიოდს ასე იხსენებენ. დილა ავღანეთში არ არსებობს, ავღანეთში მუშაობთ 24 საათის რეჟიმში, იმიტომ რომ ყოველ წუთში და ყოველ წამში არის რაღაც საფრთხე მოსალოდნელი. Მოსახლეობა ეს არის ჩვეულებრივი ავღანური წარმოშობის მოსახლეობა ავღანეთში, ავღანეთის მაგალითზე რო ვთქვათ, მაგრამ შეიძლება ერთ ოჯახში იყოს როგორც სამხედრო მოსამსახურე, როგორც პოლიციელი, ასევე თალიბანის წარმომადგენელიც. Da, ამიტომ ხშირად ხდება, რომ ჩვენ მივდივართ ოჯახში, ჩვენ გონია, რომ კარგი დამოკიდებულება არის მათთან, მაგრამ მოსალოდნელი არის, რომ იქაც იყოს ვინმე ჩვენი მოწინააღმდეგე. Ავღანეთში მყოფ ჯარისკაცებზე მეტად მათი ოჯახის წევრები საქართველოში ღელავენ. Ყოველი ახალი დღე იყო, არ ვიცი, მოლოდინი და ყოველი საღამო, ანუ Skype-ის საშუალებით კონტაქტობდით ჩვენ და ყოველი საღამო ეს იყო, არ ვიცი, რაღაცა საოცარი მოლოდინი და საოცარი იმედი, რომ ყველაფერი იყო კარგად. Სერჟანტი გიორგი ცალანი ავღანეთში მომხდარ ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ თავდასხმას იხსენებს. Ამბობს, რომ ეს მის ცხოვრებაში ყველაზე რთული პერიოდი იყო. 13 მაისი ჩვეულებრივი დღე იყო, განსხვავებული არაფერი არ იყო. ახორციელებდით პატრულს, დაიწყო უკვე სროლა. იარაღი თან არ მქონდა კარავში დამჭა. გავიქეცი იარაღი ავიღე და გავიქეცი იმ მხარეს, სადაც სროლა ისმოდა, საიდანაც ისროდა. ჩვენი სამხედრო მოსამსახურე კაპრალი კვიწინაძე იყო დაღუპული, იქ ეგდო. Სამშვიდობო მისიისთვის ქართველი სამხედროები 6 თვის განმავლობაში ინტენსიურ მომზადებას გადიან. ავღანეთში ISAF-ის მისიის შესრულების დროს 31 ქართველი ჯარისკაცია დაღუპული.